რამდენი ხალია საკრებულოს სწდობაზე ამაზე ვსაუბრობ პარტილება რომელიც არის გაუმართა ბატონო თორნიკე მაშინ დამბირდა რომ რას ქვია ვიდეო კამერაზე დაამონტაჟებინო დახაზავენო ყველაფერი იქნება ელექტრონულ ფიქრ ყველაფერი ორი პარტილების გადასახადია ბაზრის მიმდებარე ტერიტორიაზე რომელსაც ემსახურება ის მუნიციპალიტეტის რა გავხმობთ პარკინება ხელშეკრულება არა არა გომისმინეთ ბოლომდე ამ მომენტში არ არის ხო იმბოდო არა არა გომისმინეთ სწორამეს ვარო რა თქმა უნდა გადიუფებია დამდენი ხანია და ახლა ნუ დამამადგილეთ იმას ახლა რა გავუკეთ ადრე უნდა გადიუფებია და ის აიფიც უნდა გაუკვნეს რომელიც ამას თვითონ ემსახურება და ალბათ ის აიფიც მუნიციპალიტეტში კაკულია რომ შეკრულა თავის დროს ეს არის რეაქტაკულიას დაწყებული თემა ეს პარკინებები გამიგე და ზუსტად მასე გააკეთა ბასის ადმინისტრაციასთან ცალკე და ქალაქის ტერიტორიაზე საერთოდ აბსურდი. ერთ ფირმას ვიცა მოარგო ყოლაპირობა და თანხების ადმინისტრაციის მერქოიცის და სხვათა შორის 20 თეთრი ღირდა პარკირება მაშინ და თვითნებურად მაგ ფირმა გაზარდა 30 თეთრამდე და მე წინასაგრებულო და იმას ნერაგუნდა საგრებულო წევრი იყო გაცხდება გააკეთა რომ ეს უკანონო იმიტომ რომ თვითნებურად უკანონო გაზარდა 30 თეთრი თეთრამდე და შემდეგ იმის მაგიურად რომ ისე 20 თეთრზე დააბრუნო არა გაუკრავეს და 30 თეთრი გაუმტკიცეს ცვლილებით დღეს ჩამოდის საკითხი გამიგე ჩამოდის საკითხი და პირდაპირ უნდა გადაეცეთ არც პირობებია ჩაწერილი არც არაფერია ჩაწერილი და პირდაპირ უნდა ფირმას უნდა გადაეცეს ისე ვარგებს ვიღაცას სწორი გააკეთეთ რო დაბლოკეთ რაც ფირმას არ აქვს დაარსებულ შეფოსო კიდევ ვარეს ასე არა კიდევ ვარეს იდო აპრობირებული გამოვაგი ძალიან კარგად ვიცი ისიც აპრობირებული შეფესე აპრობირებულია ისიც ქალაქში შემოსული არა არა ამაზე არ გიქაბათები ისიც მისაღებია თუ გინდა შეფესე აუქციონზე მიეცი თუ გინდა თუ გინდა მუნიციპალიტეტის თავრია შედეგი მეგობრებო გამიგე ეს არის რეკლიკაკულია და ბაზრის ადმინისტრაციას შორის მემორანდუმი რომელიც არის ფარატინა ქახალდი იურიდიული წელი არა ამიტომებია იურისტები და ბაზრის ადმინისტრაცია ვინც კი არ შეეწინააღმდეგა იმ უკანონობაზე რაც მეგრელიშვილის ქუჩაზე ხდება და ამის სანაცვლოდ იმ მემორანდუმით იპრავებს კორსანტია და დავარქოთ ყველაფერს თავის სახელით ხო კორსანტია აკირავებს მიიტაცა ფაქტიურად ქალაქის ტერიტორია სრული ვახანალია სრული აი რა ვიცი ეს ხობარი რო იყო ის გული ეხობა მისნაბი რაკუია ამ კაცს გამიგე? პაბლიტო. ხო, პაბლიტო აიქო. ეს მემორანდუმი როგორც უკანონო შეიძლება ისე უნდა გაუქმდეს.